პირველი იყო ჩემი ბიძაშვილი მსახურობდა გერმანიაში და პატარა ვიყავის ჯარიდან რომ დაბრუნდა და მაჩუკა ის ფენინგი ასე ვთქვათ. ცოტა რომ მოვიზარდეთ ბებიამ გვაჩუკა ვერცხლის მანეთიანები მაგრამ აღარა მაქვს ნიკოლოზის თავით. Და ასე რაღაცნაირად მოხდა და ვაგროვე და დავინტერესდი ახლა უფრო მოციფული რო ვიყავი აი 15-16 წლიდან დავიწყე ესენი და ახლობით კარგი 35 წელი არის ალბათ თუ მეტი არა. ზოგი მაჩუკეს მაგალითად ეს მეგობარმა მაჩუკა რომ გაიგო რომ ვაგროვებდი ესენი. ესენი ვიყიდე მაშინ 250 მანეთი მივეცი თითოში და დამცინოდნენ რომ ფულს რაში ხარჯავო. აი ეს მაგალითად საქართველოს ფული მეგობარმა რომ გაიგო რომ მქონდა ნოდარი ჩხეიძე იყო ესეთი. ჩემ სამსახურში თბილისში მუშაობდი მაშინ და მე ჩამოგიტან მანანიაო ასე და მაჩუკა ნამდვილად ყველაზე მეტად ეს მიყვარს, იმიტომ რომ ქართულია და დამოუკიდებელი საქართველოს ფულია. მეფის რუსეთის დროინდელი თავისინია ფულები, ასე ვთქვათ, კუპიურები. ერთი მანეთიდან დაწყებული სამანეთიანები ჰქონდათ, ჩვენ არ გვაქვს ახლა, საბჭოთა კავშირის დროსაც იყო სამანეთიანები. აი ნახეთ როგორი კაი. და საკმაოდ სყიდველობით უნარიანი თანხა ფული იყო. შემდეგ მაქვს რევოლუციის შემდეგ შეიქმნა საბჭოთა კავშირის სეიმი და ამ სეიმის თანხები მაქვს. ძალიან საყვარელი ახლა რაღაცა ეს რო ეფოფინები, რაზედაც იმაშები, ის ყველაფერი გიყვარს, ხო ასეა რა? მიყვარს ჩემი კოლექცია. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ახლა გაყიდვას ვაპირებ, იმიტომ რომ მინდა ჩემ შულს ქორწილი გადაუხადო. თუ არ ვიცი ახლა რა თანხა შეგროვდება ამის საშუალებით, მაგრამ რაღაცაში წამეხმარება.